კრევეტის ტემპურა. ერთ-ერთი განსაკუთრებული და საინტერესო კერძი აზიური სამზარეულოდან, რომელიც დამერწმუნეთ ალკოჰოლთან ერთადაც და ალკოჰოლის გარეშეც ძალიან გემრიელია. აქ მაქ დაახლოებით 200 გრამი ფქვილი, რძე, 100 გრამი. I catch your eye. Try not to smile. დავუმატოთ მარილი ცოტა. Massa უნდა გამოვიდეს და გავდეს ბლინის მასას, ოღონდ ოდნა უფრო სქელი უნდა იყოს. Сул ცოტა პილპილი გემოსთვის. Сул ცოტა 1 ჩაის ყოვზი ზეთი დავუმატოთ ცომს. Გავახუროთ ღრმა ტაფა. დაახლოებით 500 გრამ ზეთთან ერთად. Უკვე გახურდა კარგად ზეთი. Აქ მომიმზადოთ ცომი. გახეხილი ქოქოსი, კრევეტი. ჯერ ამოვავლოთ ცომში. კარგად. შემდეგ ქოქოსში. Და ჩავუდოთ ზეთში. Როგორი ლამაზია. Ცომი. Кокоси. Ткбили чили соуси, რომელიც კიდე უფრო განსაკუთრებულ გემოს მიცემს ამ კერძს და ლიმონი. Და სულ ცოტა ლიმონის წვენიც მოვასწრებთ. Ეს არის იდეალური კერძი, რომელიც შეგიძლიათ მიირთვათ ალკოჰოლთან ერთად და ალკოჰოლის გარეშეც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ქალბატონებს კიდე უფრო მოეწონებათ ეს კერძი, რამე გემრიელ და განსაკუთრებულ კოქტეილთან ერთად.